ამაღლებას თქვენ ჩვენ ვიცით რომ ასბესტი არის ნამდვილი როცა უშუალოდები ამიტომ მნიშვნელოვანია შეიქმნას სოციალური კამპანია სახელმწიფოდან შეუწყოს ხელი ამ ტიპის მოდანერგილი მონიტორინგის სისტემა ანუ შეიცვალოს დღევანდელი მდგომარეობა და დაემატებების სისტემები ანუ შემოწყო პროდუქციას და ასევე გასაც გაკონტროლდეს აბატოში ანუ ასეთი მასალების შემოგვიდება საქართველოში ანუ თანაც მაგალითად ესეთი პროდუქციის შემოგვიდება საუბრობთ ასბესტის შესახებ ამ თემაზე თქვენ მაღალ ორგანიზაცია მომზადდა დოკუმენტი რომელიც პარლამენტში არის წარდგენილი რომ გითხრათ მდგომარეობა არის საქართველოში ამ ხრი რა რაოდენობის პროდუქცია შემოდის საქართველოში და რა პროდუქტი შეიცავს ამ ნიშნებას როგორც საკმაოდ მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. როგორც ვიცით, ხვალობე პარლამენტში გვექნება საკომიტეტო განხილვებში, ანუ ვიღებთ მონაწილეობა, სადაც იქნება ეს საკომიტეტო მოკვლევის დოკუმენტი წარდგენილი. ვიცით, ეს ფუნქცია შეიძლება პარლამენტმა და ძალიან მოხარულები ვართ, რომ მოსახლეობას და ასევე არასამთავრობო სექტორს გვეძლევა საშუალება ის პრობლემური საკითხები წარვადგინონ და მოისმინონ უშუალოდ პარლამენტის წევრებმა. ჩვენმა ორგანიზაციამ წარადგინა ასბესტის შესახებ მოკვლევა და რას გულისხმობს, ანუ თქვენ ვიცით, რომ საქართველოში ბოლო წელი არაც ასბესტის წარმოება ზოგადად შეჩერებულია, თუმცა მისი იმპორტი და ექსპორტი ჩვეულებრივად ხორციელდება. მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის მონაცემებით დაახლოებით 125 მილიონ ადამიანს უწევს ასბესტის პროდუქციასთან შეხება ყოველწლიურად, აქედან 170,000 ადამიანი სიცოცხლის სიკვდილით მთავრდება. რაც შეეხება საქართველოში, მონაცემებს ბოლო დროს გახშირებული არის კიბოთი დაავადების ფაქტები, თქვენ ისეთ რომ ასბესტი ეს არის კარცინოგენი, რომელიც იწვევს კიბოს დაავადებებს, ეს არის ფილტვის კიბო, ხორხის კიბო, საშვილოსნოს კიბო და სხვა მრავალი დაავადებები. შესაბამისად საქართველოში არ ხორციელდება მონიტორინგი ასბესტის პროდუქციაზე, თქვენ ისეთ რომ ჩვენ გვაქვს მონაცემები შემოსავლების სამსახურიდან, მაგალითად 2014-2015 წლებში ავტოსატრანსპორტო საშუალებების ნაწილების რაოდენობა 100 ტონა შემოვიდა, ხოლო 2017 წელს დაახლოებით 515 ტონა შემოვიდა ასბესტის შემცველი მასალები ზოგადად ქვეყანაში. მართალია, მთავრობის დადგენილები და სხვადასხვა კანონმდებლობით აკრძალული არის თვითონ ასბესტის პროდუქციის შემოტანა საქართველოში, მაგრამ აკრძალული არის მხოლოდ ერთი სახეობის ასბესტის შემოტანა, ხოლო სხვა სახეობები, რომლებიც შეიცავენ ასბესტის მასალებს, ანუ ასბესტის ნივთიერებებს, ეს არ არის აკრძალული. ამიტომ ხშირად ვაწყდებით ასბესტის მქონე ნივთიერებებს, მქონე მატერიას, მაგალითად ეს არის ეგრეთ წოდებული გადასახური საშუალებები, ეს არის წყლის მილები სხვადასხვა საღებავებში და რაც თავარი არის თვითონ საავტომობილო ხუნდებში. სამხრეთ ხუნდებს რაც შეეხება, თქვენ ისით რომ სხვადასხვა ფასები არსებობს დღეს ბაზარზე, იაფასიანი ხუნდები თითქმის უმეტესობა, ანუ დაახლოებით 80%-ზე მეტი ეს არის ასბესტის შემცველი ხუნდები, რომელიც საშიში არის ჯანმრთელობისთვის, მაგალითად, როცა ავტომობილი განიცდის ამოხრუჭებას, შესაბამისად ასბესტი განიცდის წვას და გამოიყოფა პატარა მცირე ნაწილაკები, ასბესტის ნაწილაკები ჰაერში, რაც მავნებელია, როგორც თვითონ იმ ძღოლისთვის, რომელიც ავტომობილის სალონში ის, ასევე იმ ადამიანისთვის, ვინც გარეთ მოძრაობს და ამას ჩაისუნთქავს. თვითონ მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის კვლევები დადგენილია, რომ ასბესტის ნაწილაკების მოხვედრის შემთხვევაში დაახლოებით 4-5 წლის მერე იწყებს უკვე ადამიანის ორგანიზმში ილექება და იწყება სიმსივნური დაავადებების წარმოშობა, რაც არის რთული შემდგომ მისი მკურნალობა და ფაქტობრივად შეუძლებელია კიდევაც, ამიტომ დაახლოებით 60 ქვეყანა მსოფლიოში აკრძალა ასბესტის შემცველი მასალების შემოტანა, პირიქით მათ დაიწყეს სახელმწიფო პროგრამები, რომ ამოიღოთ მთლიანად ასბესტის ესეთ შემცველი თვითონ მატერია და სხვადასხვა ტექნიკური საშუალებები და დაიწყეს პროგრამების განხორციელება, რა საქართველოსი ჩვენ არა გვაქვს. მაგალითად არის, მე მინდა საავტომობილო ხუნდებზე გამომახვილო ყურადღება, არის სხვადასხვა კომპანიები, რომლებსაც შემოაქვთ მაღალი ხარისხის პროდუქცია საავტომობილო ხუნდები, თუმცა არის ჩინური და სხვადასხვა წარმოების ხუნდები, რომლებიც საერთოდ ეტიკეტირებას არ გააჩნიათ. ჩვენ ზოგადად საქართველოში არა გვაქვს კანონმდებლობაში ეტიკეტირების აუცილებლობა ამ ხუნდებთან დაკავშირებით და არ ვიცით რა შეიცავს ეს ხუნდები, ანუ არის თუ არა ასბესტის შემცველი, შესაბამისად თუ რა ნივთიერებებს შეიცავს. ამიტომ ვფიქრობთ, რომ გარკვეული რეკომენდაციები გავითვალისწინეთ ამ მოკლების დოკუმენტში და ამას ჩვენ ხალ პარლამენტს არ ვუდგენთ, ანუ რეკომენდაციებში იქნება განხილული საკითხები, მაგალითად
რომ შეიქმნა სახელმწიფო პროგრამა ამ ასბესტის ამოღების შესახებ, ასევე ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება მოსახლეობის ცნობიერების ამაღლებას. ჩვენ ვიცით, რომ ასბესტი არის მავნებელი, როცა უშუალოდ მასზე მოქმედება ადგება, მაგალითად ან ტყდება, ან გარკვეულ წვას და ცოტას განიცდის, შემდგომ გამოიყოფა ეს ნაწილაკები, ამიტომ მნიშვნელოვანია შეიქმნას სოციალური კამპანია, სახელმწიფოებმა შეუწყოს ხელი ამ ცნობიერების ამაღლებას. ასევე შეიქმნას მონიტორინგის სისტემა. ჩვენ არ ვიცით საქართველოში დღეს რა მდგომარეობა გვაქვს, ანუ რა რაოდენობის ასბესტი არსებობს და ზოგადად ბაზარზე რა რაოდენობის არის შემოსული ასბესტის შემცველი მასალები. შესაბამისად იყოს დანერგილი მონიტორინგის სისტემა, ანუ შეიცვალოს დღევანდელი მდგომარეობა და დაემატოს მარკირებისა და ეტიკეტირების სისტემები, ანუ შემოსულ პროდუქციას, და ასევე მკაცრად გაკონტროლდეს საბაჟოზე, ანუ ასეთი მასალების შემოდინება საქართველოში. ანუ მთლიანად რომ აიგზავნოს ესეთი პროდუქციის შემოდინება. ეს რომელი წლიდან არის აქტუალური? თქვენ თქვით, რომ უშუალოდ ასბესტის შემოტანა, ხო, ანუ შემცველი პროდუქტები და სხვა არის? დაახლოებით ეს 5 წელი არის აგზავნილი ასბესტის შემცველი პროდუქციის 5 ნაირსახეობა არის აგზავნილი, თუმცა ჩვენ ვიცით, რომ არსებობს სხვა სახეობის ასბესტები, რომლებსაც საბჭოთა კავშირის ქვეყნები არ აღიარებენ, რომ ეს არის კარცეროგენი, თუმცა მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციამ დაადასტურა ის, რომ ნებისმიერი სახის ასბესტი შეიცავს კარცეროგენს და იგი მავნე არის ადამიანის ჯანმრთელობისათვის. ნეტი ახალი იქნება საკომიტეტო მოკლევის ფარგლებში წარდგენილი ეს დოკუმენტი. შესაბამისად პარლამენტის წევრებთან ერთად განვიხილავთ რეალურ პრობლემას, იქნებიან ასევე დაესწრებიან სხვადასხვა ექსპერტები სახელმწიფო უწყებებიდანაც, მათგანაც მოვისმენთ თავიანთ მოსაზრებებს, და ამ მოკლევის მიზანი ის არის, რომ შეიქმნას რაღაც ერთიანი სამართლებრივი ბაზა შემდგომი რეაგირებისთვის და რაღაც შევცვალოთ ეს არსებული სისტემები. თქვენ ხედავთ საუბარს იმის, რა თქმა უნდა, პარლამენტის მზაობას ვხედავთ აშკარად, ვინაიდან თვითონ პარლამენტის კომიტეტები დაინტერესებულები არიან ამ საკითხებით და იმედი გვაქვს, რომ მოკლევის გაკეთების წარდგენის შემდგომაც ისინი მზად იქნებიან მომავალი ნაბიჯების გადასათმელი ჩვენთან ერთად.